ლევან კალაძის გამოძახებას ნაკრებში დიდი გამოხმაურება მოჰყვა და იმახსოვრეთ მისი სახელი. ლევან კალაძე საქართველოს 17 წლამდელთა შეკრებაზეა და შემოდგომის მატჩებისთვის ემზადება. სექტემბერში საქართველო ამ ხანაგურ შეხვედრებს ჩაატარებს, ხოლო ოქტომბრიდან ევროპის ჩემპიონატის ელიტ რაუნდში ჩაერთვება. კახა კალაძის შვილის გამოძახებას ეროვნულ ნაკრებში დიდი გამოხმაურება მოჰყვა, ბევრი მას აკრიტიკებს, რადგან თვლის, რომ მისი ყოფნა გუნდში სპორტულ შესაძლებლობებთან კავშირში არაა. თუმცა ბევრი ქომაგი ლევანს წარმატებებს უსურვებს და მის უნარებს ხაზს უსვამს. შეგახსენებთ, რომ ლევან კალაძე საფეხბურთო კლუბ სამტრედიის წევრია და ცოტა ხნის წინ პირველ გუნდში მისი დებიუტიც შედგა საქართველოს თასზე. დაიმახსოვრეთ მისი სახელი ლევან გილოცავ, წარმატებები, წინასწარ ნუ ვისაუბრებთ ამ ბიჭებზე, მხოლოდ წარმატება და წინსვლას საქართველოს ნაკრებში მოხვდება, ფიზიკურად კარგი მონაცემები აქვს, ხალხის წარმოდგენას დადებითად შეცვლის, მჯერათ.